მშენებლობა დაყოფილია რამოდენიმე ეტაპად. პირველ ეტაპზე უკვე ორ თვეში გაუშვებთ 3 ჰექტარ სასათბურე მეურნეობას, რასაც 3-4 თვეში დაემატება 2.5 ჰექტარი. ხოლო 5 წლის მანძილზე ვაპირებთ, რომ ეს რაოდენობა ავიყვანოთ დაახლოებით 30-35 ჰექტრამდე. ათვისებული იქნება ფაქტურად ყველა თერმული წყალი, რაც გვაქვს აღებული. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს წარმოება იქნება ეკოლოგიურად სუფთა, აქ გამონაბოლ ქვის არანაირი საერთოდ არ იქნება, რა იქნება ეკოლოგიურად სუფთა. ეს არის ნამდვილად მნიშვნელოვანი ინვესტიცია, რომელიც არის ჩადებული აგრობიზნესში და ეს იქნება ნამდვილი სტიმული საქართველოს ექსპორტის ახალისების. აქ საუბარია დაახლოებით $40 მილიონამდე ინვესტიციაზე, ეს იქნება ნანოტექნოლოგიებზე დაფუძნებული თანამედროვე სასათბურო მეურნეობა. დასაქმებული იქნება დაახლოებით 500-დან 600 ადამიანამდე, ესენი იქნებიან აბსოლუტურად ადგილობრივი მოსახლეობა, ადგილობრივი მუშახელი. მოხდება მოსახლეობის გადამზადება საჭიროებისამებრ